ყველაზე პოპულარული სერიალის უახლესი მეოთხე სეზონი. გზა ადამიანობიდან ვამპირობამდე. ახლა მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ. ბრძოლა საკუთარ თავთან და ბრძოლა გადარჩენისთვის. მისი გადარჩენის მხოლოდ ერთ-ერთი საშუალება არსებობს. ვამპირები, მაგციები, ჰიბრიდები, ალქაჯები, მონადირეები. მათი მეგობრები, ანტრები. მზად ხართ ნახოთ ვამპირი ელენა. ორ შაბათიდან ოთხ შაბათის ჩათვლით 23 საათზე ვამპირის დღიურები მიუზიკ ბოქსის ეთერში.